აგრძელებ პირდაპირ ეთერში თქვენთვის მუშაობას. მესამე ბლოკი დაიწყო, გადაცემის ძირითადი ბლოკი და ჩვენი დანაპირები ნამდვილად შესრულდება. ანუ ზურა სალუკვაძე ელოდება ჩვენს შემოთავაზებას, კითხვებს, რა თქმა უნდა, სტუდიიდან, მაგრამ მანამდე უნდა დაგველოდოთ კიდევ, იმიტომ რომ გვყავს ერთი ახალგაზრდა ადამიანი სტუდიაში, რომელსაც ახლა გიორგი გაგვაცნობს. მოგესალმები. გამარჯობათ. ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანები დღეს ტელეთრის სტუდიაში ძალიან ბევრი გვყავს, მორიგიხარ შენ, გაგვეცანი. ახლა ვარ ირაკლის ზუგაკიშვილი, ამჟამად სწავლობ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და ეს რაც ეხება პოეზიას, ლექსებს, ნუ მიყვარს სიმართლეთ ძალიან ეს პოეზია, მაგრამ ნუ მე თვითონ წერა დავიწყე და აი ეს ინტენსიურად დაახლოებით ერთი წელია და ხა ფართო აუდიტორიის წინაშე პირველად აი ესე დღეს მაქვს შესაძლებლობა რომ მოკლედ განახოთ ჩემი შემოქმედება. ძალიან მიხარია კიდევ ერთი ადამიანი, რომელსაც დებიუტია გიქნა. დღეს ასე თქვა დებიუტი მქონდა. წარმოგიდგენთ. კარგი, მაშინ დავიწყოთ. ამას ეს ქვია უსათაურო ლექსი, სათაურად. სამოთრაკიელ ნიკეს, თუ მიამსგავსე ქალი, უნდა იცოდე კიდეც, გაგხსნია გულის კარი, თუ ხეს დაშორდნენ ფოთლები, თუ თეთრი ჭარბობს ფერი, ნისლში ჩაფლულან სოფლები მიყვარს თვალები შენი, ტალღა თუ ბრაზობს მდომარე ზღვაში და ააპობს გემი იალქნიანი, აფრა იშლება და ზურგის ქარში საში შეკრთება იალკი იალი. უნაგირო თუ ხიბლავს რაში, თავისუფლება ჭენება შორი, უაზრო ლექსი გადგება რაში, ვერ გაგიგია სიმართლე ჭორი. უსათაურო დავარქვი რადგან, ურჩი აზრების მეწა და ხედნა. სურდა გამეგო სხვამ ჩემზე რა თქვა, უსათაურო ლექსი რომ ნახე. ბრავო. ბრავო, კაია ძალიან. როცა წაგიკითხავ შენ ლექსები შენ მეგობრებთან, სადღაც მაშინ როცა მოგინდება ეს ყველაფერი გაანდო, ალბათ საზოგადოებაც რომელიც არ გიცნობდა, როგორი რეაქციები ქონდა და რას ელოდები ხოლმე, როცა შენ ლექსებს ისმენენ უცხო ადამიანები? Ну, უცხო ადამიანებთან, როგორც მოგახსენეთ, მეტაკლებად ასე ვთქვათ, ცოტა ნაკლები შეხება მაქვს, იმიტომ რომ ყველა ვისაც მე ვკითხულობ, ძირთად იციან, რომ ეს რაღაცებს წერდა. აი, რაღაცებს არა, ლექსებს წერდა ან კარგს. და უცხო ადამიანებმა აი დღეს პოეზიის საღამოებზე არის თუ შეხება? პოეზიის საღამოებზე არ ყოფილვარ, არა. ანუ ახლა დავიწყე და ახლობიც არ ერთი წელიც არ არის ჯერ. ერთი წელია რა ლექსებს წერდა? თითქმის არ არის ჯერ. ერთი წელიც არ არის. აი ეს ინტენსიურად რა გქონდა? რა მე მინდა და სამომეს თამესა კითხვა სკოლაში თუ იციან და თუ ეწყობა ხოლმე სკოლებში ეს ნიჭიერი ახალგაზრდები რადგან სწავლობენ უნდა იყოს კვირაში ერთხელ ან თვეში რამდენჯერმე შეკრება რომ ვიღაცა მიბაძოს კიდევ ეს დიტო შემთხვევაში ჩვენ მის მასწავლებელს ძალიან დიდი ქათინაურები გაუგზავნეთ აქედან სალავის შემთხვევაშიც იქნება ეს გაუგზავნით ამ ბავშვს ძალიან ნიჭიერი მარგალიტი ყავს სკოლაში და მოსწავლე რო ყავს სკოლაში ალბათ გეცოდინება აუცილებლად სკოლას პოპულარული გახდება უფრო მეტად დიდი სიამოვნებით დავესწრებოდით ჩვენ სამივე და მთელი ჯგუფი ალბათ დღის სტუმრის სალომეს დიტოს და თქვენ შემოქმედებას მოგვისმენდით ასე შემდეგ ძალიან ბევრს ვერ ჩამოვთვლით არავის არ ეწყიმას რა თქმა უნდა ჩვენ თქვენთან კი დაგპატიჟეთ ანუ ფეისბუქში რა ხდება უცბად გითხარი და გავაგზავნოთ. ყოველი შეხვედრის შემდეგ შენ ამ სიტყვებით მემშვიდობებოდი. მიყვარხარ დროებით. მე კი დღეს მივხვდი რომ მხოლოდ დროებით გიყვარდი. ძალიან საყვარელი. უი. გაიხარეთ გილოცოთ გაზაფხულის დადგომას და ზურა სალუკვაძეს ველი უთხარით რომ სილამაზის დედოფალო წაიკითხოსო და რა ხდება? ელიან ზურა სალუკვაძე რამდენიმე წუთში უკვე იქნება პირდაპირ ეთერში, თუმცა მანამდე კიდევ თუ არის პოსტები მოვისმინოთ და მოვისმინოთ ამ ახალგაზრდა ადამიანის ლექსები. Ну, ეს არის ფოტოშოპს ეს ლექსი დაწერე. თქვენმა გადაცემამ დამაწერინა რომ ყურე. აქ დაისვა ერთი კითხვა მუზასთან დაკავშირებით, აი წინა გადაცემის დროს, ნუ აი მუზა თქვენთან როგორ არისო და აი ესეთი მუზა დავარქვი თქვენ ლექსს, აი ესეთი წერს. დრომ რჩება სულ უფრო ცოტა, ლექსის დაწერას ვერ ვასწრებ ვერა. დღეს დილით მუზა მეწვია როცა, რამ გამიფანტა აზრები ყველა. ვიხეტიალე მთელი დღე ტყეში და საღამომდე ვუცდიდი მუზას. ფურცალს უგმირავდი კალმისტრით ხელში, ჩემი ხომალდი უშვებდა ღუზას. მინდოდა წერა აზრების ფრქვევა, მსურდა მწეოდი მუზათან არდიმს. ერთი დამჩემდა უაზრო ჩვევა და არ მასვენებს აჩრდილი ღამის. როცა ველოდი მუზას ამაოდ, ჩავიფიქრებდი სანატრალ სურვილს. ქარი მიშლი და ფურცლებს მარაოდ და ლექსის წერით ვიკლავდი წყორილს.
Браво, მე ისა და მამდამა ინტერესა ერთი წლის წინ დავიწყე, ახამდე სადიყავი. ხო, კარგი შეკითხვა. მე გემრეთ აი ხა ინტენსიურად მაქვს ხელელობაში თორე მაქვს კიდე ჩანახატები, რომლებიც აი თქვათ უფრო ადრეულ ასაკშიც მაქვს, მაგრამ აი ხლაც და ეს რაღაც აღმოჩენა არ იყო, საჩანარა აღმოჩენა არ იყო, მაგრამ ჩემთვის, იმიტომ რომ მე აი ბავშვობიდან ვიზრდები აი სულ ლექსებთან ურთიერთობაში. ან ჩემთვის უაროზო არ ყოფილა უცხო. და თავინ რა წერა დავიწყე არ იყო აი ვთქვათ ისეთი რომ მართლა რომ ისეთი ცოტა მძლავრი ლექსი ყოფილიყო და აი ხო უკვე ცოტა მომძლავრი ხო კი მართლა ნამდვილად ბრავო ძალიან ჩამწდომი ლექსებია თითოეული ძაიქი კიდევ ერთხელ წაგი კიდევ აი ასეთ ლექსს აკითხავთ ზამთრის პეიზაჟი პარიზში მაღლა ღრუბლებში, ცისფერ ღამეში, მთვარის სხივებით გამთვარ მხარეში, მიყვარს სიცივის ურცხვით არეში, მოუსვენარი ფიფქის ტალღებში. მიყვარს ზამთარი ბულონის ტყეში, ბურგუნდიული ღვინით დათრობა. მე სიამაყე მიზიდავს მზეში, არ ემეტება სხივის დათმობა. მიყვარს მონმარტის ბულვარი ღამით, აჩრდილს მთვარეულს და უკრეფია ხელები გულზე. ქუჩებს დაღრილს და დანამოს ნამით, ზამთრის პარიზის პეიზაჟ სუმზე. ბრავო. იჭერი კაცი ყავს სტუმრათო მოგწერეს და კიდე ზუსტად იმ ადამიანს აინტერესებს შენი საყვარელი პოეტიც ოღონ ქართველი. Ну, ქართველი თანამედროვე პოეტებიდან. გასაგები, ასე. კონკრეტულად არ მყავს აი გამორჩეულად მაგრამ. კი, ну, არის ნიკო ჩემთვის გომელაური. ხო, მაგრამ აუცი, ну, სხვაცაც დიდი სიამოვნებით. აი მუზაზე ნიკო რას ამბობდა ხომ გახსოვს? Ну, გული რომ გრძნობით დაისერება, ლექსებიც მაშინ დაიწერებაო. ეს არის მის ესეთი ფრაზა რომ იყო ყველა ძალიან გვენატრება. ნამდვილად. ანუ ნუ არის კიდე პოსტები თუ? კი. აბა გისმენთ. ანუ გაერთო. თეთრი როიალი მშვენიერი ჰანგები, უმშვენიერესი ლექსები და ნიჭიერი წამყვანების სრული ჰარმონიაო. მეტნაკლებად მაინც ბაქიძისგან იყო ეს კათინაური. თათიას მოვიდა. ძალიან კარგი გადაცემა და იმედია მალე მთელი საქართველო გაი იცნობს და იაქტიურებს. მთელი საქართველო იცნობს და გვიყურებს, მაგრამ აქტიურობით მთელი საქართველო არ აქტიურობს და იმედია რომ იაქტიურებს. გაუცილებლად. ისე მაგარი და ნიჭიერი ხალხი ყავთ, როგორც ყოველთვის ძალიან სასიამოვნო მოსასმენიაო. დიდი მადლობა ყველა საქათინაურებისთვის. ძალიან ბედნიერი ვარ მართლა რომ ამდენი. ხო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან პატარა ლექსი. კი ბატონო, აი ხა რამ ორი ცალი არის და ძალიან პატარა და გადავაბა მარე. დიონისემ მედამით მოღვინით სავსეთ ასი. აქილევსმა გამოსტყორცნა ცას, ის არის ასი. ვერ გაიგე მგონი ლექსის არსი. მე უშენოთ სილამაზის ფასი. ბრავო. ბრავო. კიდევ ერთი ესე გლადიატორებს თითების ჯიან. ორი განზრახვით და ერთი წერით. აბჯერ ასხმოვნი თავის პეცს ძდიან. ილეწებიან სიკვდილის ცელით. მე ვეთახმები იმ ადამიანის პოსტს რომ ჩვენ გადაცემაში ძალიან ნიჭიერი ადამიანი გვიზის ნამდვილად ასე არის უნიჭიერის ახალგაზრდა. ახლა კი გიორგი. დაპირებული ჩართვა შორეული საერთაშორისო სტატებიდან. მოდით ჩვენს მონიტორებისკენ გვაქვს გადავინაცვლოთ. ზურა საუკვაძე მზად არის დივალთენია. მოგესალმოს, დიდი მადლობა მათ, ვისაც ენატრება ზურა და შენ ყავს ზურა ძალიან დიდი გულშემატკივართა არმია საქართველოში, რომელიც ელოდება შენს მიერ დაგეგმილ ერთ წლიან საღამოებს, რომელიც საიდან დაიწყება და სად დასრულდება. მოგესალმებით. ყველა ძალიან დიდი ბოდიში. ია. გისმენთ. გილონგი ძალიან გულშემატკივართა უშმად პატრიტ მის გადაცემაში. როდის შემოდიხარ საქართველოში და რა გაქვს დაგეგმილი? ალბათ აქტუალურ პროჟექტს ამოვალ. და ამ ამეთავზე დიდი ხნით ჩამოვიდა შარშან. უბიხერტა ჩამოსვლა. და საქართველოში ჩემთან ერთად პრიემში პეტრო ჩემოვიდა სადაც ცირედი ცირადი ტექნიკური ხარვეზია, მაგრამ არაუშავს. გვითხარი, ხელახლა თუ არ შეწუხდები, შემოივლი. დიახ. საქართველოს საღამოები არ ვიცი, რომ ქალაქს მაგას, ქალაქში მაგას გავარკვევთ, სამ გარკვეულ პროცესში ვარ. ცოტა ძნელი ამერიკიდან ლონდონგან გაგდო. ნამდვილად. ძალიან კარგად. ჩართვაც საკმაოდ რთული. ჩემს მეგობრებთან ერთად
Ევროპის ტურნეს ვერ მოვიდეს, მაგრამ პოზიციური აღწერა. სანამ ევროპის ტურნეს შემოივლით მეგობრებთან ერთად, იმედია ტექნიკური ხარვეზი გამოსწორდება თქვენ შემთხვევაში. უპირატესად რამდენიმე ლექსი წაგვიკითხო. ხაზე ვარ. დიახ, დიახ, ლექსი გვინდა შენგან. გადავიდე ლექსებზე და პლიზ. ხო, იმიტომ რომ აქ შენი სტიქია გიხდება. კარგი. ეს ხოლმე თამაშია სინამდვილეში, თამაში დაჭერ ყველა ჩარტმე ვარ და თამაში. ადრო გაგის ყველა თავის როლი ეს და დაკებას სპასებს ალღო ზოქსკი ჭირს დაკება. ზოგჯერ თავაზობს რეჟისორი ის ეს როლში შეხება გადაკარგული ეს აქცია ათან. პოლარტის გადაფა და იქნება რეალობა. Браво. ეს დაწნობილი ლექსია და ბოლოს ერთი ლექსი მაინც დაგუკითხე, ორა მაგარი. არ გამოდის. ხალი ხარ? თუ არის ამ შესაძლებლობა? ორა მაგარი ხალი ხარ. ტექნიკური შესაძლებლობა არ გვიწყობს ხელს, ყოველ შემთხვევაში შენ თაყვანისმცემლებს ვუთხარით ის რომ შენ კარგად ხარ, მუშაობ, სწავლობ, ლექსებს წერ და დანარჩენი ალბათ გელოდებით. გელოდებით უკვე. კიდევ ერთხელ ვეცდებით რომ კავშირი დავამყაროთ შენთან, თუ გამოსწორდა ტექნიკური ხარვეზი, მანამდე კი სტუმარს დაუბრუნდებით. იმედია, შორს არ წახვალ, მიუხედავად იმისა რომ შორს ხარ, მაინც დარჩები ჩვენს არხზე. ჩვენ კი დაგიბრუნდებით ჩვენ. თუ იცნობს ზურა საუკოძეს, თანამედროვე პოეტებზე საუბრობდით. კი, ასე თუ ისე ვიცნობ მის შემოქმედებას ინტერნეტში. ეხლა ზუსტად ზეპირად რაღაც ვერ გეტყვი, მაგრამ წაკითხული მაქვს მისი. კი, ანუ ფაქტია რომ იცნობს. ხო. ანანო, რა მოგწერეს? რაღაც გაგეცინო და ესე იგი არის ერთი გოგონა ნუკი კობახიძე, რომელიც უკვე ყოველ გადაცემაში ითხოვს ერთ პოეტს სახელად რეზი ქინკლაძეს, რომელიც არის ძალიან ნიჭიერი. რეზი ქინკლაძე იქნება ჩვენთან ხუთშაბათს სტუმრად აუცილებლად, ეს შეთანხმებული იყო პროდიუსერთანაც და ჩვენთანაც და ყველასთანაც. ამის თქმა მინდოდა აუცილებლად, არინერვიულად რეზი და ნუკი აუცილებლად მოხვალ რეზი შენ ჩვენთან სტუმრად. კარგი. და ესეთი სახალისო ლექსია. მოდი აბა წავიკითხავ. იმ წარგნის დროს კიდობანით დაგვეხმარა ნოე ძია, ამ წარგნისას ვინგუშველის პოეზია. ამ წარგნისას ვინგუშველის პოეზიაო, აი ესეთი პოსტი იყო. მოკლედ, იუმორისტული ლექსი თუ გაქვთ დაწერილი კითხეთო. გაქვთ იუმორისტული ლექსი? არა, არ ნოესთი. იუმორისტული ლექსი. არა, ხო, მაშინ მე რაღაცა სხვა წაგვიკითხე. ლექსები არის დაპოსტილი, ძალიან ბევრი, მაგრამ რაღაცა რეზის ლექსებია უმეტესად და მოდი სტუმრად რომ მოვა, მაშინ წაიკითხოს თვითონ ჯობია. აუცილებლად ეგრე ჯობია მე მგონი. გისმენთ შენ. კარგით, მაშინ აიქა წაიკითხოთ ლექს რაღაცა იმ ხატრებზე, აი ესეთ ის არის. მზის ხივები მიტყობს მინას, ვეფერები ბალახს მწვანეს. ნამი მხვდება ყოველ დილას, ვემსგავსები მგონი მანეს. იქნებ დავინჩს მიმამსგავსოთ, მგონი მაქვს მე რაღაც მისი. დალიც ჭარბობს ჩემში უხვად, რაფაელსაც შევედრები ურცხვად. ბუონაროტს მსურს მიუბაძო, დიურერის მქონდეს ხედვა. ელგრეკოსი მინდა ღელვა, ბალერინას ხელი უთხოვო დეგას. დავაწყნა რომ მე ტალღების ღელვა. შემოდგომის ფერი მინდა ყველა, რომ ვისწავლო მე მხატვრობის ენა. Браво. Это позитивный შემოიტანა ძალიან. კი და დადებითი ადამიანი არის. დადებითი ადამიანი. დავად კარგი ადამიანი. აი, საწავო ტექნიკური. ტექნიკურ უნივერსიტეტში. ტექნიკურ უნივერსიტეტში ეს ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანი. სავანი არა, არის. ადამიანი რაოდენობის სამი და იყოს ტექნიკური. ზოგი მღერი, ზოგი ნექსტერ, ზოგი ყველაფერს აკეთებს. შენერჩენებული აქვსამდე ეს. კი. საღამო ქონდია. არა, მე როგორც მომეხსენით, არ ქონია, მაგრამ იმართება პოეზიის საღამოები. აი, ჯგუფური ვიგულისხმა მე. ოკეი, არა. ჯგუფ არის, კი. არის. კულტურული ღონისძიებები თუ იმართება. კი, კი, მაგას ეკნიკო არ უნივერსიტეტში. რა თქმა უნდა. არა, შეწყობა. ნუ ახლა ალბათ უფრო მეც მივიღებ მონაწილეობას, მაგრამ ვიცი რა ეწყობა, დავსრებიო კიდევაც.
კეთილი. ტექნიკურ უნივერსიტეტში კულტურული ორგანიზებები ეწყება, ესე იგი კულტურულ ცენტრებში უნდა მოეწყოს ტექნიკური ლაბორატორიული გამოცდები ალბათ. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ვინც კი დღეს სტუდიაში იყო, გიორგი ანანო ყველა დაგვიკავშირდა, ყველა ჩვენი მეგობარია, რომელმაც თავად ითხოვა, რომ პირველად გამოჩენილიყო საზოგადოების წინაშე, ხალხს გაეცნო როგორც პოეტი და ეს ალბათ იყო თამამინაბიჭი თქვენი მხრიდან, რატომ აქამდე არა? ეს რა არის? დიახ, რა თქმა უნდა, ერთგვარად თამამინაბიჭიც იყო. და როგორც მოგახსენეთ, ახლა ნუ გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ არც მაქვს იმდენად ბევრი ლექსი, თქვა დაწერილი, დაგროვილი, აი უმეუბრალოდ ეს ამ ფაქტორის გამო. რომ ცოტა აი თქვა კიდევ რაღაც და აი უფრო მომძლავრდე და რაღაც გამოვიდე ფართო აუდიტორიასთან. მაკურებლის არეში ამაყდა უცბად რაღაც და მესამე ბლოკში და აუცილებლად გააქტიურდით დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში მუშაობ თქვენთვის, ყველა და ყველა თქვენთვის. 245-77-27-55-35 ეს ის ნომრებია, რომლებსაც აკრებთ, ჩაიწერეთ, არ დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ თუ თქვენ არ წერთ, აუცილებლად თქვენი ახლობელი მეზობელი. ნაცნობი, კი, ნაცნობი იქნება ესეთი ახალგაზრდა პოეტი, თუნდაც უცნობი, დაგვირეკეთ და გაგვაცანით, იმიტომ რომ ჩვენ მერე მათ გავაცნობთ საზოგადოებას. ანანო, რაღაცნაირად კარგი ხასიათზე დააყენა რაღაც. ფილა ასეთი რომ ბებიას დაურეკავს შვილიშვილის. შვილიშვილის ლექსი წაიკითხა მამულად. წაიკითხა მამულად. ნებართვის გარეშე. იმედია კარგად დასრულდა ეს ამბავი შემდეგ. წავიკითხავ, ძალიან პატარაა. ეს მოლოდინი აუტანელ ტკივილებს ერთვის ჩემი თავისთვის მოვიცალო, მე მგონი დრო არა, რადგან ისეთი შემჩნევი გამხდარვა შენთვის დისტანციონის 5 ნომერზე წერტილი როა. შეგიმჩნევია დისტანციონის. კი, ცოტა შორის ტელეფონებზე წერტილი. რომელზეც ცენტრალური ორიენტირი იყო იმის გარშემო, რომ იყოს მისახვედრი აციფრები არის. ოსინათლოები. ხო, აი ყველაფერს პოეტები როგორ პოეტურად შეუძლიათ, რომ გარდასახვაში მოხდეს. ყველაფერს ამჩნევენ. ყველაფერს, ხო. ეს არის ხედვა არის ახლა. მაშინ პოეტს ყარდა უთხოთ კიდევ ერთი. კი ბატონო. ისმენ. ნახე, ნუ ეს რაღაც ეძღნება პაპას. მეუძღვენი ეს ლექსი. გავემგზავრო უნდა მთაში, პაპას გავყვე იალახზე ცხვარში. ჭაღარა რომ შეპარვია თმაში, ალიონზე გამოჩნდება მზე მოწმენდილ ცაში. მიუსხდებით კოცონს ღამით, ღვინოს შევსვამთ ჯამით. სულს მოვითქომთ ამით, წაუძინებთ სულ პატარა ხანით. ყეფა ისმის თილით ძაღლის, გავიგონებ პაპა ჩემის ძახილს. კავკასიონს თვალს უსწორებ დაღლილს, გადავხედავ თას შეფენილ ფარას. ეკოც უკვე ჩემს ხმას ფარავს. დღეს კი უკვე შვილს უამბობ ამას. მოვიგონებ მე გარდაცვლილ პაპას. ბრავო. ბრავო. ალბათ ჩვენს გაგვახსენე ხა ჩვენი ბაბუები. ის რაღაც. სადაც ბაბუას, პაპას ხმარობენ, იქ უკვე მიხვდები რა კუთხიდან არის. ახეთი. ხო. გახლავართ. ახეთი. შენ კუთხეზე ხო არა რამე ლექსი? ну конкретно არა მაქვს მაგრამ აი როგორც ვთქვით ну გვარზე მაქვს ერთი ეს ლექსი დიახ ვისგან მოდის ჩემი გვარი სად ვეძებო წინაპარი სად გავმართო სახლი კარი ან დავაგო თუნდაც ნალი ვინ ვიგულო ნათესავად მამის ჭირშიც ლხინშიც შემშველებლად მხარის სად დავწურო ღვინო ფერად ლალის მე შვილი ვარ იცით რომ მხარის და მივიღებ პასუხს როდის ჩემი გვარი ვისგან მოდის ქართული ლექსებიც არის, პატრიოტულიც არის, რაღაც კოლორიტულიც არის. კი. რომანტიკულიც. რაღაცა სინთეზი არის, ეკლექტიკაში. მე მგონი ჩვენ ბოლოს სამივენი გავხდებით პოეზიის კრიტიკოსები. კი, კი, ვისწრებით სათვალეებით, სერიოზული სახეებით და შევაფასებთ. ძალიან ბევრი წლების შემდეგ რა ჩვენ ლექსები გვეკნება მოსმენილი. აა, მაინტერესებს რა ფაკულტეტზე სწავლობ? არქიტექტურის ფაკულტეტზე. აა, შორს არ არის ხო მაინც? ის ის შემოქმედია არქიტექტორი. კი, ნამდვილად გეთახმები. როგორი არქიტექტორა მოგწონს? ის, რასაც ჩვენ ხანდა ხამ ამბობთ ხოლმე მე და ვისაუბრინა. კუბრობთ უსახორი. უსახორი შენობებს რა აზრის ხარ? ნუ, უსახორ შენობებს აი ერთ რაღაც თბილისში ადრე. ხო. ერთ რაღაც მოგახსენებთ. ნუ, ზირთად მე აი უფრო მომწონს არქიტექტურაში. ნუ არა მასიური ნაგებობები, არამედ რაი კომპაქტურად ლამაზად და პატარ-პატარა, აი ეს თქვა სახლები, უბნები, აი ეს კორპუსები აგეყვარებოდი. არა, მაგრამ აი ამასთან რადიკალურად განსხვავებული აზრი მაქვს, მაგალითად ხა ბოლო წლებია ძალიან
ფართო ასპარეზზე გამოვიდა დუბაი. ანუ და აი მის არქიტექტურას ვაფასებ. მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან მაღალი კორპუსები, ნუ ეს ფართოვით, მაგრამ არის უნიკალური არქიტექტურა, იმიტომ რომ აი ამის შექმნას მართლა ძალიან დიდი ემოცია, ენთუზიაზმი და განათლება სჭირდება უბრალოდ არქიტექტურული, რომ ეს ააშენო და გააკეთო. ძალიან უძღავი ფული, იმიტომ რომ პრაქტიკულად ზღვაში შეიჭრენ უკვე იქ მიწაა ყოფილით, ზღვა ითვისეს და საკმაოდ წარმოუდგენელ პროექტებს ეჭიდებიან დუბაიში ნამდვილად. კი, აი ჩემი აზრითაც მე როგორც მოგახსენეთ, რადიკალურად განსხვავებულია დუბაი, მაგრამ მაინც ძალიან მომწონს, აი მე უფრო რაღაც პატარა სახლები, ხნარი უბნები, ხო, აი ეს რაღაც. ეს ახალი ხასიათიც აისახება, იმიტომ რომ გეტყობა რაღაც ისეთი. კი, იმიტომ რომ აი რაღაც უფრო თქვათ აი ეს გიგანტომანია არ არის ჩემში, ხო, რაღაც დიდი და ისეთი. მესმის. აა დაუბრუნდეთ ახლა არქიტექტურიდან ისე პოეზიას, გადმოვინაცვლოთ და გავაგრძელოთ კიდე რა. ნამდვილად უჭირავს არქიტექტურაში შენს შემოქმედებას? ჩემს სხვათა შორის რო გითხრათ, დიდი ადგილი უჭირავს, იმიტომ რომ მე ვაპირებდი ან თეატრალოზე ან არქიტექტურაში, იმიტომ რომ თეატრსაც დიდი როლი აქვს ჩემს უჭირავს ჩემს ცხოვრებაში და საბოლოოდ გადაწყდა არქიტექტურას ჩავაბარე, მაგრამ ვარ ეს ტექნიკური უნივერსიტეტის თეატრში, მოდინახეში მივედი და იქ გავაგრძელებ. ცოტა გვიანებით გავაგრძელებ ჩვენთან საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ ბარი არ გავიტეხეთ. ხო, ბოლომდე ვიცით ბრძოლა და სწორედ ამიტომაც ტექნიკურმა მხარემ ესე გადაწყვიტა, რომ პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ კლავ ამერიკა, კლავ ზურა. როგორ ამჯერად სატელეფონოზე სატელეფონო საუბრით, უფრო კარგად გავიგებთ მის ხმას. ზურა გისმენთ? დაუკიდებლად თუ გავაჯო ბოდიში გავუჩიე, რა ვქნა ხა, მაგრამ დიდი მანძილია საქართველოსთან ავაიტალი და მოხდებოდა ესა. ბოდიში მეც ვიღე მონა. როგორ შეუძლია პოეზიას მაინც დაკავშირება ხო ნახე? აი, გადავიდე პირდაპირ ლექსებზე, რომ მომიწე, ანუ საუბრიზო ხომია. დიახ, ლექსები გისმენთ. ლექსები. და მაგარი ხალხო, ხოლმე კი რაღაც პოეზიას მოხდებოდა. უდაბნოში რომ აღმოსდე შენ ერთი ციკა წყალი ხარ, დასაწყისშივე გეტყვი რომ ორა მაგარი ქალი ხარ, შავი ღვინის გაფს ფუჩები მაჭი როდესაც ლოფი ვარ, დაროცა ცნობა მინდება, მეც შენთან უმრად მოვდივარ. ჩავ აი მაჭი კი დავთრები, ჩავიდირები საწმელში, იმას ალესით გადმოქცევ, რასაც არ გეტყვი საწმელში. ხოვრობას რიცხვით შევხედავ სიკვდილს ტიტოტვის მკვლევარა, თუმ დაძველობა შევდები მეში დადი პრობლემ წვერო არა. რუბლებს კი მომალები გიხდება მათგან გამოსვლა, როცა წესდება დავიწყობ შენ ციციკლები ამოსვლა ვარდებ ვის ზღვაში. დიხილე ლექსი გიძვენი, უთქმელი ვარდებ სურნელი, აღარა ვარდებ და შენი სურნელი. ხე დაო, რა ქალი ყოფილ ხარ? შენკენ თონა რომ დიდია, შენზე მაგარი კაი ძილში. ფეხებზე მკიდია ეს ვარდები ძიფასო. მოგებით მუქარ გულია, არც ერთი არ მიყიდია. სულა უპარულია. ბრავო, აპლოდისმენტები სტუდიიდან შენ. ბრავო. გააგრძელე. ბოლოში რომ დაგიყო ამას ესე ბოლოში რომ მაგ დაგი ფიქრობ იმას თუ შეიძლება. კი ბატონო, გისმენთ. ეს ხება რა ბოლოში საქართველოსი კრიტიკოსები რა მინდა გითხრათ რომ მაგათ რაღაცა ცუდო თქო ყველა ვინა ვიგინა ვის რაღაც დაიწყეს ახალი დამწერი პოეტიკე მომღერალი თუ ნებისმიერი ადამიანი ხელოვანი გამოიწვა და რაღაც დაასრულებს ხოლმე არამია კრიტიკოსები მოდა ამ ადამიანს დაძოთ მოქმედი ახლა კიდე ამ ადამიანს ზედა დაუწერე ილაპარაკეთ თელი დღე მწალია ილაპარაკეთ თელი ზმანები თემ დღე დაგიტმოთ როგორ ყურადღებას მოგაქცევთ ოდნავ მოგვიანები საღამოზეცი ბაზო შავიწმევ კაშმეს გავიკეთებ არც შევფიქრდები ხელებს ჯიბეში თბილა ჩავიწყობ და თბილისის ქუჩებს შევეცეირნები ძველი სოლონაკი და და მაშინ კარევიჩი საიტად გამიწევ იგი კარგი რესტორანია შევალ იუძები მაგილას მშვიდა ძორკედლებს ტუალეტით შევეცვები შემდეგ მე შავიზვენ და ერთი ჩიკა გავისაუბრებ ლოთური სიტყვები შემდეგ გავდგები გარე გამოვალ მე ჩემი წასო და ხელთათმანები კაცნეს დავწოვებ რადგანაც კიდესთან უსახელკა რო შემკვდება ტუალეტი სუცი დამიბერავ სანაპიროზე როდესაც მიტყვართან თავს გავიმართლებ მაინც მოვასწრებ ვარდების ხილვას რომელსაც უცნობ ქალბატონს მივაჩვევ შემომაღამდებო ვაცხოვებს ხოცოებში დავიწყობები ჩამოვალ მზეს დაროცა მთვარე ამოცურდება განის სიმძლეზე დავწერ ერთ ლექს
საუბარი იმაზე რაც მეწერინება, იმაზე თუ როგორ მიყვარს და ხედავთ. ხული ლი, როგორ გეკადრებას? ბატონო ჩემო, მე მხოლოდ ფიქრები დაწერა ბედავ. ჩვენ ხათიაში დავხატავ სტროფებს და შეუძები რიტმების აწყობა ამროსი ვიღაცა სურჩი და ამაბუნა. ეს გარა შეცხობა. ჩემ სამყაროში შემოვა უხეჭა და დამოყვები საკითხი ტიგნე დამადიდებული დააკვირდება ჩემს დათმის სერფილს და მძიმე. რა გითხრათ? აბა რით გაგახაროთ სამყარო რიტმების ჩამიჩუმი აყალმაყალი დარდი მანდია ახალ სიტყვასთან შარი შურია აცგისი აბა რამ გახსენოთ ყოველ სიტყვებს ლექსებით მოგითმე ოი ყოვლის მწოდნე პროფესორებო ილაპარაკეთ მე თქვენ მოგისმინეთ браво ჩვენ ცდილობთ გაქრომ დიდხანს გისმინოთ მაგრამ ამის შესაძლებლობა ტექნიკური სამწუხაროდ სრულ ყოფილი არ გვაქვს მაგრამ პერიოდი ჩვენი დიდი პატივიო მაგიოსავით ტექნიკური საშუალება სწორედ გვაქვს მაგრამ დრო გვეწურება სამწუხაროდ ამიტომ დაგემშვიდობოთ დიდი მადლობა ოდნა პაუზის შემდეგ კვლავ დაგიკავშირდებით თუ იქნება თქვენი სურვილი კვლავ მიიღოთ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა რა თქმა უნდა დიდი მადლობა ზურას წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მაიამიში ახლა ტენდება. მაიამიში ტენდება. ადრეული დილა არის, ალბათ 7 საათი იქნება. მიხედავთ იმისა, რომ მისი დრო გაწერილია, მაინც გამონახა დიდი მადლობა ზურაკ სალუქვაძეს. ახლა კი დავბრუნდეთ ჩვენ სტუდიის სტუმარს. კიდევ ერთი ლექსი. ძალიან და საყარელი. აჰა. მინდა ვნახო ქალის ატრფო, მისი მზერა რომ დამათრობს. მინდა ხალხი იყოს სანდო, მეგობარი საიდუმლოს რომ გამანდობს. ოცნება თუ არასრულდა, სიყვარულიც თუ დასრულდა. ენკენის თვე გაილია, ღვინოც ჭურის დაილია. ქრისტეშობა მოახლოვდა, გიორგობა ჩავლილია. ვარდობის თვეს თუ მივახცე, ოცნებების გზა ხსნილია. მთვარესთან რომ თამაშობდი, ვარსკვლავებიც დამითვლია. გულისკარიც მხოლოდ შენთვის გამიღია და არჩევნის გაკეთებაც ისევ შენთვის დამითმია. браво браво арчевани кака я вас гисурует чи наусуда кекнеба схоробеш цармата потому что ძალიან პოზიტიური ადამიანი შეტაბეშილება სწავლა ბლელა დამეთახმები ალბათ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს რომელსაც დარეკა რომელსაც დაგვიპოსტა და რომელიც ეთერში სტუმრად მობრძანდა დიდი მადლობა თათია ბაკიძეს არაჩეულებრივ ადამიანს ასევე პიანის გაგულამაზა სტუდია დიდი მადლობა ყველა იმ მაყურებელს, რომელიც იყო დღეს ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენ, ვინც იაქტიურეთ. და მადლობა ერთად. დიდი მადლობა ზურა სალუქვაძეს, იმისთვის, რომ იყო ჩვენი ასევე მთავარი სტუმარიც ერთ-ერთი. მაშ ასე რა დაგრჩენია. ამბობენ, რომ მარტიო გიჟების თვეაო, გიჟები, ანუ ბრჭყალებში, შემოქმედი ადამიანებისო, გელოდებით. ხოლმე.